თავი წარმოადგინეთ? მარანა გორაძე. დაკვირვებული. დიახ, დაკვირვებული. რა ფაქტები გამოვლინდა და რა თქმა უნდა აფიქსირეთ? ყველა ძალიან მეტად რასაც მივიწევთ პროტოკოლს იყო რეგისტრატორებს არ დაუდგეს საცერკალამი, არამედ მისცეს ფაქტები. შემდეგ ეს ფაქტები ავალაგეთ, შეიძლება მივეცით, მაგრამ არაფერ არ შეაგდეს და მეორე როცა განაცხადა კენჭის ყრის დროს, ის რა ფუნქცია უნდა შეცვლებოდა, თანამედროვე თანმიმდევრობით აწყობდა წინასწარი იყო გათვლილი, ვის რა ფუნქცია შეხვდა. აი ფანქრების ფაქტორად შეეხება, როგორ ვიქნებ, რასთან გვაქვს საქმე, რატო შეიძლება დაგვი. ეს ფიქრობდა რაღაც ის ამოშლას, ხო, იოლა დამოსაშველი არის ფანქარი. ყველა ფანქარი შემთხვევით. ანუ აღმოიფრო ხო უკვე. კი.